ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში მცირე დიდ გამყარდა. მლარის გაუფასურებას ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის ფილიალში უახლოეს მომავალში არ ელოდებიან. ლევან ოყრიშიძის თქმით, ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას გააგრძელებს, ასევე გაზაფხულის პერიოდში მოსალოდნელია ქვეყანაში ტურისტული ნაკადის ზრდა, რაც ეროვნული ვალუტის გამყარების თვალსაზრისით დადებით ტენდენციებს გამოიწვევს. განვითარებული მოვლენები მთლი ოპტიმიზმის საშუალებას იძლევა, რადგანაც იგივე ფუნდამენტურ ფაქტორებს თუ ავიღებთ, ექსპორტის დაიყო იანვრის თვეში დაფიქსირებული 55%-ით, თუმცა იმპორტის გაიზარდა 15%-ით, მაგრამ მაინც გარკვეული დადებით ტენდენციებს ეს ასახავს. გარდა ამისა, მოსალოდნელია, რომ ეროვნული ბანკი გააგრძელებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას და საპროცენტო განაკვეთების გაზრდას. შესაბამისად, გარკვეული მოლოდინი იმისა, რომ ეროვნული ვალუტა გარკვეულ სტაბილურობას შეინარჩუნებს და ცირადით შეიძლება გამყარდეს კიდევაც, ამის მოლოდინი არსებობს. თუმცა ჯერჯერობით ეს გამოკვეთილი ტენდენცია ხანგრძლივ ხასიათს არ ატარებს და უფრო თხილები უნდა ვიყოთ შეფასებებში.